Dinare Nogalas, Aquatoria se turniri tevs ceraši, Aqua 2015 chatarda. Shejebris mizani iqo gamotsdilobis gaziereba da akhalgazda perspektivlis spinningistebis gamovlena. Sportuli tevzobis popularizatsia da damkvidreba. Asave samomavlo turnirebshi monatsilobistvis dziritadi da satadariqo gundebis daputsneba. Turnirshi Poteli, Zugdideli, Senakeli, Kutaiseli, Batumeli da Tbiliseli metevzoebi chaertnen. Didi madloba organizatorebs. Ასეთი კარგი ტურნირისთვის. Რაც მეტი ჩატარდება, უკეთესი არის, იმიტომ რომ სპორტული სახე მიეცემა უფრო. Თემთავრა ეთევზე არ უნდა დაზიანდეს, უნდა გაუშვათ უკან. Და რა, ერთხელ უკვე ჩატარდა ჩემპიონატი ერთი ორი კვირის წინ ტურნირი, იქაც მივიღე მონაწილეობა. Რა, დიდი კვაყოფილი ვარ ძალიან. Ყველაფერი ეს ემსახურება იმას, რომ ჩვენი ბუნება უფრო მეტად დავიცვათ. Მოუაროთ, გავნვითაროთ. Ამას ვაკეთებთ ჯერ არ ჩამოყალიბებული ფედერაციის სახელით, ალბათ ჩამოყალიბდება როდესღაც სულ მალე ალბათ ფედერაცია სპორტული თევზაობის. Ძალიან ბევრი ახალბედა სპორტსმენი არის აქ. Ბევრმა ძალიან კარგი მაჩვენებელი აჩვენა, თითქმის დამწყებები ლიდერობენ. Ჩვენი პრინციპი არის დაიჭირე გაუშვით, ჩვენ სადაც დღეს ერთ 16 თევზი გაუშვით ისევ ისე ტბაში. Გათამაშებული იქნა 4 ნომინაცია. Ტურნირს 8 მსაჯიადევნებდა. Გამარჯვებული სენაკელი ტატო ხაბურზანია გახდა. ფოთელმა ბადრი ფიფია მეორე ადგილი დაიკავა. მესამე საპრიზო ადგილს კი ქუთაისელი მურთას ჩოგოვაძე დასჯერდა. წარმატებით იასპარეზეს სხვა ფოთელმა მეთევზეებმა, დიმა ფიფიამ და გიორგი ხომერიკმა. Მათ ტურნირზე მე-6 და მე-7 ადგილი მოიპოვეს. Მივიღე მონაწილეობა აკვა 2015-ის ტურნირზე. ეს გამართა აბაშაში, ძალიან მოყვილი ვარ მიგავედი მეორე ადგილზე. Minda ro ase gagcsoldes chvens kalakshi pochi zan azartulia e spinningit tevzaoba chven autsileblat vestebit rom tsels kalak pochi chavatar analogiuri shejibri te es qolam kutaiseli tu tbiliseli sportsmenebi romlis monatsilobda am shejibshi moviçobt kalak pochi da analogiuri tsarmatebit imedia gvekneba shedegi Turnirul tevceraši Aqua 2015 უკვე მეორედ გამართა. Organizatorii ambobenomiki tradițional sahas mihabs da svada sva regionshi qovel tsals gaimarteba.